დაინფიცირების პირველ ეტაპს მოიცავს ვირუსის უჯრედთან დაკავშირება. ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსის მოხვედრა უჯრედში ორი ძირითადი სტადიით ხორციელდება. თავდაპირველად ვირუსის გლიკოპროტეინი უკავშირდება იმუნური უჯრედის ზედაპირზე არსებულ რეცეპტორს. ამის შემდეგ ხდება ვირუსისა და უჯრედის მემბრანების შერწყმა. შედეგად მისი შიგთავსი შეაღწევს უჯრედში ენდოციტოზის გზით. ვირუსის გენეტიკური მასალა უჯრედში აღმოჩნდება. ვირუსის განსაკუთრებული ფერმენტი უკუტრანსკრიპტაზა იწყებს ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსის გენეტიკური მასალის, ანუ RNA-ის კომპლემენტარული ორჯაჭვიანი DNA-ის დასინთეზირებას. ფერმენტი უკუტრანსკრიპტაზა ახორციელებს პროცესს უკუტრანსკრიფციას. უკუ იგივე შებრუნებული ტრანსკრიფცია არის პროცესი, რომელიც მხოლოდ RNA შემცველი ვირუსებისთვის არის დამახასიათებელი. ფერმენტი არის RNA დამოკიდებული DNA პოლიმერაზა, რომელიც ასინთეზირებს RNA-ის კომპლემენტარულ DNA-ს. შემდეგ DNA-მიდან ხდება ინფორმაციული RNA-ის წარმოქმნა, რომლის მიხედვითაც განხორციელდება ცილის სინთეზი. ახლად სინთეზირებული ვირუსული DNA შეაღწევს უჯრედის ბირთვში და მასპინძელი უჯრედის გენომში ჩაშენდება. ინფიცირებული უჯრედი ვირუსის ბრძანებით იწყებს ვირუსის ახალი ნაწილაკების სინთეზს. ახლად დასინთეზირებული ვირუსული ნაწილაკები ერთად იკრიბებიან და იწყება ვირუსის აწყობა. როგორც გარსიანი ვირუსების უმეტესობის შემთხვევაში, ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი არ ანადგურებს და არ კლავს იმ უჯრედებს, რომლებსაც უშუალოდ აინფიცირებს. ამის ნაცვლად, ახალი ვირუსები უჯრედიდან დაკვირტვის გზით გამონთავისუფლდებიან. დაკვირტვა ძალიან გავს ეგზოციტოზს. ასეთი გზით ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი ხანგრძლივი დროის განმავლობაში იყენებს იმუნურ უჯრედებს ვირუსული ნაწილაკების ქარხანად და აიძულებს მისი ნაწილაკების დასინთეზირებას, რაც იწვევს იმუნური სისტემის თანდათანობით დასუსტებასა და დათრგუნვას. ამის საპირისპიროდ, უგარსო ვირუსები მასპინძელი უჯრედებიდან გამოსასვლელად ახდენენ მათ ლიზირებას, ანუ მის დაშლას.